დანდი ბაღათურიამ სოფელ დიღმის მცხოვრებლებ ქართული დასის საკანონმდებლო ინიციატივები გააცნო. ბაღათურიას განცხადებით მისი პარტია მომავალი პარლამენტის პირველივე სხდომებზე იმ საკანონმდებლო ინიციატივებს წარადგენს, რომლის მიზანი პენსიის დაზრდა და მარჩენალ დაჭარგულისთვის სოციალური შეღავათების დაწესება. ბაღათურია სოფელ დიღმის მოსახლეობას მიწის პრობლემებზეც ესაუბრა. ქართულმა დასმა დაიწყო საჯარო შეხვედრების ციკლი ხალხთან და ჩვენ ვაცნობთ ქართული დასის იმ საკანონმდებლო ინიციატივებს, რომელსაც ქართული დასი ლობირებას გაუწევს ახალი პარლამენტის პირველივე სხდომებზე. პირველი არის საპენსიო რეფორმა, რომელიც გულისხმობს ასაკით პენსიონერებისთვის საშუალო პენსიის 230 ლარამდე გაზრდას, ანუ 220-დან 250 ლარამდე იმერყევებს საშუალო პენსია, ხოლო მარშენად დაკარგულების და ჯგუფის ინვალიდების შემცეობა იქნება მინიმუმ 150 ლარი. ნაბრეში აგი ჩვენი ხარჯი. აი ეს გადასახადები გაუსადლისი, აი ეს უმუშევრობა, აი ეს აგერ გიღმელი გასიახლავა და აგერ ნაკვეთები, აი წაგვართვის, ჩამოგვართვის, აი ეს და საკუთარ სახლს გვეუბნებიან და რეგისტრირე. მამაპაპის დატოვილ სახლს რა თქმა უნდა დარეგისტრირება და ფულის გადახდა.